ახალგაზრდა ევროპელი კონსერვატორების ორგანიზებით მშვიდობის კონფერენცია გაიმართა. მასში მსოფლიოში მიმდინარე აქტუალურ პროცესებზე ისაუბრეს, მათ შორის ტერორიზმის საფრთხეებს ევროკავშირის ქვეყნებში და მის პარტნიორ სახელმწიფოებში, ასევე რუსეთის ინტერვენციაზე საქართველოში და მის პოლიტიკაზე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მიმართ. შეხვედრაში სხვადასხვა ქვეყნიდან მოწვეული ახალგაზრდა პოლიტიკოსი მონაწილეობდა. ღონისძიებაზე სიტყვით სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები გამოვიდნენ და საქართველოს საგარეო პოლიტიკაზე ისაუბრეს. ჩვენ დღეს ახალგაზრდები განვიხილავთ ისეთ საკითხებს, როგორიც არის უსაფრთხოების საკითხები საქართველოს, რეგიონის, ევროპის მასშტაბით. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად უსაფრთხოების საკითხებზე ვისაუბროთ. ეს ძალიან აქტუალური საკითხია განსაკუთრებით თურქეთში მომხდარი ინციდენტის შემდეგ. მშვიდობა იწყება პირადი ურთიერთობებით, ამიტომ დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია. სამაგრელოს რეგიონის ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლები 2012-15 წლების ჩოროწყუს წალენჯიხის სენაკის ხობის მარტვილის და ფოთის.